საღამოშიდობის პირდაპირ ეთერშია მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ რეპორტერს ქუთაისიდან, სადაც ცოტა ხანში კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია დაიწყება. არც ის მონაწილეებმა უკვე დაიწყეს მისვლა აღმაშენებლის ძეგლთან. ქუთაისში უკვე შემოდიან კოლონები იმერეთის სხვადასხვა რაიონებიდან და ქალაქებიდან. Zustat ertsaatshi Kutaisshi koalitsia Kartuli Otsnebis aktsia daiqeba, aktsia aghmashenebis zertan Balakhvanis moedanze, ero tsodebuli asapekhuriani tibis mimdebare territoriaze chatardeba. Tven akhla soret am moedans khedavt pirdapir etershi da scenas. Sadat ამდებარე ტერიტორიაზე უკვე შეკრებილია 3000-ზე მეტი ადამიანი, მათი ძირითადი ნაწილი ახალგაზრდული ორგანიზაციის აქტივისტები არიან, ისინი ეტაპობრივად იკავებენ ადგილს სცენის უკანა მხარეს. Და ახლა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩოა ისაუბრებს. ნოდარ, საღამოშიდობის. Საღამოშიდობის, სოფოთ, როგორც შენ უკვე აღნიშნე, ჯერჯერობით აქ ქუთაისში აქცია აღმაშენებლის გამზირზე არ დაწყებულა, ჯერ იკრიბებიან მხოლოდ და მხოლოდ ამ წუთებში აქ შეკრებილები არიან მხოლოდ და მხოლოდ ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები და ასევე ქუთაისიდან მოსული ხალხი, რაც შეეხება კოლონებს, რომლებიც დაიძრნენ იმერეთის რეგიონის 11 რაიონიდან. აქ ქუთაისში ჯერჯერობით არიან გზაში ისინი დაახლოებით დღის ორი საათიდან დაიწყეს მსვლელობა და მათ ასევე რამდენიმე ლიდერი უდგათ სათავეში. ასევე აქაც არიან შეკრებილები ლიდერები. მე ვთხოვ ოპერატორს, თუ არის შესაძლებელი, მოხსნათ კამერა და ჩვენ გადავინაცვლოთ. აქვე ჩვენთან არის ერთ-ერთი ლიდერი, ბატონი გუბას ანკიძე. მოგესალმებით ბატონო გუბას. მოგესალმებით, მოგესალმებით. როგორია, პირველ რიგში დავიწყოთ, როგორია მოლოდინები, რას ელოდება დღეს ქართული ოცნება დღევანდელი აქციისგან და რა იქნება ის, რასაც თქვენ დღეს ანუ ეტყვით თქვენ? მოლოდინი არის სუპერ ოპტიმიストური. თქვენ ხედავთ, ჯერ კიდევ საათზე მეტია დარჩენილი აქციის დაწყებამდე და სხვა ხალხია უკვე შემოსული. ველოდებით კოლონებს, რომელთა უმრავლესობა ჯერ კიდევ გზაში არის და მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, უპრობლემოდ მოდიან ისინი. არანაირი პრობლემები ჯერჯერობით სერიოზული არ არის შექმნილი. ველოდებით ქუთაის მოსახლეობას, რომელიც 6 საათისთვის აქ გადაჭედავს ყველაფერს. განწყობა არის არაჩვეულებრივი. მე ვფიქრობ, რომ 10 ივნისი შევა ქუთაის ისტორიაში და საქართველოს ისტორიაში, როგორც ღირსშესანიშნავი თარიღი. ბედნიერი ვარ დღევანდელი დღით. ბატონო გუბას, როგორ მიდიოდა მოსამზადებელი სამუშაოები? როგორც ვიცით, საკმაოდ ისეთი შრომატევადი სამუშაოები გასწიეს ლიდერებმა. ასევე იყო გარკვეული პრობლემები, შეიძლება ითქვას, რომ მზადება მიდიოდა გარკვეული დაკითხვების სასამართლო პროცესების ფონზე. რომ გითხრათ მოკლედ, ეს პროცესი თუ როგორ მიდიოდა აქ უკვე? ქართული ოცნების ოფისი ქუთაისში, სადაც მე ვიყავი მთელი ამ ხნის განმავლობაში, მე გახლდეთ ფაქტიურად საალყო მდგომარეობაში ვიყავით ბოლო ერთი კვირის განმავლობაში. განსაკუთრებით ხელისუფლების წარმომადგენლები ემტერებოდნენ ჩვენ ახალგაზრდულ ორგანიზაციებს, იცით თქვენ ის, რაც მოხდა, რაც ხდებოდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ მაინც ჩვენ გადავტეხეთ ვითარება ქუთაისში და თქვენ იხილავთ ამას, როგორი შედეგით დამთავრდება დღევანდელი აქცია. ძალიან ბევრი ხალხი, ბევრი მოქალაქე, მთელი იმერეთი აქ იქნება დღეს. და ბატონო გუბას, კიდევ ერთი, როგორი იქნება სცენარი, თუ არის ცნობილი და თუ შეგიძლიათ სცენარს თქვენ თვითონ გაეცნობით? მანდამაინც დიდხანს არ დავაკავებ ჩვენ ხალხს აქ, არ გაგრძელდება დიდხანს, მაგრამ ძალიან ტევადი იქნება გამოსვლა. განსაკუთრებით ბატონი ბიზნესი ის ძალიან სერიოზულ გზავნილებს გააცხადებს ქუთაისში დღევანდელ აქციაზე, ასე რომ დაველოდოთ, ბევრი აღარ დაგვჭირთ.
ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ეს იყო ერთ-ერთი ლიდერი ქართული ოცნების, ბატონი გუბასანიკიძე. მე ვთქვა ოპერატორს, რომ გამოკვეს და ჩვენ შეგვიძლია იგივე მოვისმინოთ უბრალოდ ქუთაისელის აზრი, ვინ დღეს მოსულია აქ აქციაზე. უკაცრავად გამარჯობათ ქალბატონო. რომ გითხრათ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ტელეკომპანია მეწრეთ, რომ გითხრათ, ანუ თქვენი დღევანდელი აკოფნის მიზეზი რა არის? ჩემი დღევანდელი აკოფნის მიზეზი ესა საქართველოს წორგზაზე დადგომა. მე ვენდობი ამ პოლიტიკურ ორგანიზაციას, რომელიც არის გაწონასწორებული. ქართული ერისთვის არის, როგორ გითხრათ, აი პირდაპირ ორგანიზებული. ერთი ოცნება. ეს არის საქართველო იყოს მოაროვნე. საქართველოს ღირსება და აღარც იქ ჩაფურთხება. და ქართველი ხალხი იყოს არა ბატონო მოქალაქე, არამედ იყოს ერიშვილი, ერი ქართველი ერი. სწორედ ასეთია ბატონი ვიძინა და ის ხალხი, ის კოალიცია, რომელიც ახლა დღეს აქ მიტინგზე გამოვა, რომელიც მიმართავს ქართულ ხალხს, რომელიც ეტყვის ქართულ ხალხს თავის საქმეს და სწორზეზე დააყენებს. ეს არის საქართველოს თავისუფლება, საქართველოს ნორმალური ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა მე კიდევ ხედავ ლიდერებს, რომლებიც არიან ცოტა მოშორებით და ჩვენ შეგვიძლია უკვე მივიდეთ ამ ლიდერებისგან. როგორც თქვენ ერთ-ერთი ლიდერისგან გუბა სანიკიძისგან გაიგეთ, პრობლემები ჯერჯერობით არ შექმნიათ იმ კოლონებს, რომლებიც მოემართებიან ქუთაისიდან, ქუთაისისკენ და რომლებმაც მსვლელობა დაიწყეს, აი ქალბატონი ეკაბესელია, ქალბატონი გუბაზე, ქალბატონი მანანა, თუ შეიძლება თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, ტელეკომპანია მეცხრე არხი, ქალბატონი მანანა, რომ გვითხრათ, საიდან მომწანდებით და ანუ როგორია? მე საჩხერიდან მომდივარ, ძალიან დიდი, ძალიან ამაღლებული განწყობა, ძალიან ბევრი ხალხია ჩვენთან ერთად და ძალიან დიდ ზეიმს ველოდები. ძალიან ბევრი ადამიანია ჩვენთან ერთად, დაახლოებით 400-მდე მანქანა გამოსული, როგორც ვთქვი, საჩხერი. ხომ არ ყოფილა რაიმე პრობლემები, თქვა, გადაადგილებასთან დაკავშირებით? არანაირი, უბრალოდ მანქანების სიმრავლის გამო ვცდილობდით ნელას იარო. გამცემდა ინფორმაცია, რომ თავად ბიძინა ივანიშვილიც იყო ერთ-ერთი, ანუ მოუძღებოდა საჩხერის კონას. ანუ მართალია, კონას არ მოუძღებოდა, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ის მოამალე. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ეს იყო მანანა კობახიძე, პარტიის თავმჯდომარე და აი ესეთია, უკვე დაიწყეს აქ მოსვლა ლიდერებმა, დაიწყეს იმ კოლონებმა მოსვლა, რომლებიც დღის 2 საათიდან მოემართებოდნენ უკვე აქ. მე ხლა ოპერატორს ვთხოვ, რომ შევტრიალდეთ უკვე აქეთ აღმაშენებლის გამზირისკენ, სადაც დამონტაჟებულია სცენა და საიდანაც ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა უნდა მიმართოს აქ შეკრებილ ხალხს. აი თქვენ კახში ხედავთ ამ წუთებში, როგორც უკვე გითხარით, აქ არიან შეკრებილები მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლები. საერთო სურათი ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, რთულია სავარაუდო რაოდენობის თქმა, თუ რა რაოდენობის ადამიანები შეიძლება, რა რაოდენობის ადამიანი იყოს ამ წუთებში, რა რაოდენობის ადამიანი იქნება უკვე ერთ საათში, როცა დაგეგმილია და დაიწყება აქცია. თუმცა საერთაშორისო მედიას აქვს საკუთარი გათვლის სტანდარტები, იზომება ის ადგილი კვადრატული მეტრობის მიხედვით, თუ სადაც იქნება შეკრებილი ხალხი, ხოლო თითო კვადრატულ მეტრზე უკვე საერთაშორისო მედია ანგარიშობს დაახლოებით 4 ადამიანს, იქ სადაც მჭიდროდ დგანან, ხოლო იქ სადაც შედარებით ხალვათად არის ხალხის რაოდენობა, იქ უკვე იზომება 2 ადამიანი. ანუ ეს რაოდენობა უკვე გახდება მას შემდეგ ცნობილი, როცა შეიკრება საერთო სურათი აქ აღმაშენებლის გამზირზე. დიდი მადლობა ნოდარ, მე ობი დარმშდობებით. მე შეგახსენებთ, ეს იყო ნოდარ ჩაჩუა ქუთაისიდან მაშასე აქციაზე დასასრებად იმერეთის რაიონებიდან და თვალახებიდან. ქუთაისისკენ ძალიან ბევრი ადამიანი დაიძრა, იმერეთის რაიონიდან კოლონებს ქართული ოცნების ლიდერები მიუძღვებოდნენ. აქციაზე შესაერთებლად სამტრედიდან 2 უდიდესი კოლონა დაიძრა ერთ-ერთ მადრანს, რომელიც დაახლოებით 2000 ადამიანისგან შედრება კახი კალაძე მიუძღვება. ასევე დიდი კოლონა დაიძრა დღეს დიდიდან, საჩხერიდან და ჭიათურიდან. კოლონაში 600-ზე მეტი ავტომანქანა და მეტროავტობუსი შედის. საჩხერიდან მიმავალ კოლონას ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარე მანანა კობახიძე, კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ეკაბესელია და ქართული ხმების წევრები მიუძღვებოდნენ. რამდენიმე წუთის წინ საჩხერიდან და ჭიათურიდან კოლონა უკვე ჩამოვიდა ქუთაისში. მათ შორის არიან ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლები და მათ გზად შეუერთდნენ ახალგაზრდული ფრთის წევრები ჭიათურიდან. მე კონტაქტი მაქვს პრაქტიკულად ყველა კოლონასთან, მათი უმრავლესობა უკვე დაძრულია ქუთაისისკენ და ძალიან ბევრი ადამიანი შეუერთდება ქუთათურებს მათ ქალაქში ამ აქციაზე. დარწმუნებული ვარ, რომ ნამდვილად მთელი იმერეთის თავშეყრის ადგილად იქცევა დღეს დავით აღმაშენებლის მოედანი და არა მხოლოდ ქუთაისელების. მოლოდინი ძალიან დიდია, ვიცი რომ ძალიან ბევრი ხალხი იქნება მიკრიბებით ქუთაისში, იმერეთის დედაქალაქში და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრია მსურველი. აქ მე ხა ერთი კვირა აქ ვარ სამტრედიაში და მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მოხდია ხალხში და ეს
და ახლა პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა გიორგი მანჯავიძე, გიორგი საღამოშვიდობის. მე ვხედავ სტუმართან ერთად ხარ გიორგი. საღამოშვიდობის. კი, ჩვენთან არის პოლიტიკური პარტია ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი ბატონ სოზარ. რა ეტაპზეა აქცია, რომელისთვის დაიწყება და თუ არის ხალხი უკვე სულ შეკრებილი? უბრალოდ 6 საათზე დაიწყება აქცია, ჯერ კიდე მოდიან როგორც რაიონიდან ისე ქუთაისელები და ის მოლოდინი მართლდება, მოსულია ძალიან ბევრი ადამიანი და კიდე 1 საათი დარჩა დაწყებამდე აქციის, პრაქტიკულად და უკვე შეუცვლელია მოედანი. რამდენიმე ათეული ათასი ადამიანი იქნება დღეს აქ და სააკაშვილი დაინახავს, რომ როგორ დაიმსხვრევა მის თვალწინ მითი, რომელსაც თვითონ ქმნიდნენ. თითქოს მართალია თბილისმა მოიძულა სააკაშვილი, მაგრამ რეგიონებში ჯერ კიდევ უყვართ და ჯერ კიდევ აქვთ მისი იმედი. დღეს ქუთაისში დაინახავს სააკაშვილი, რომ მთელი საქართველო არის ეს ერთ აზრზე, რომ ცვლილებები არის გარდაუვალი და ცვლილებები არის აუცილებელი ქვეყნის გადასახდელად. რომელი რაიონებიდან წამოვიდა ხალხი და დაახლოებით რაოდენობა მაინც თუ იცით თქვენ რომელს? მაგალითად მე სადაც ვიყავი, ეს იყო წყალტუბოს რაიონი, 1000-ზე მეტი ადამიანი, 1500-მდე ამდენი იყო მზად და დაახლოებით ამდენი კაცი იქიდან ჩამოვიდა. კაცილებით მეტი არის ჩამოსული საჩხერეთში, ათურიდან, ვთქვათ 500 კაცზე მეტი წამოვიდა ბაღდადიდან და რაც თავარია, მთელი ქუთაისი პრაქტიკულად მთელი დღე დავდიოდით გუში და მთელი ქუთაისი აპირებს აქ მოსვლას და მოსულებიც არიან. ხო, რკონდა რაიმე ინციდენტებს ადგილი, იმიტომ რომ რაღაც უცნობდებოდა და ჯორებს სამკაცო მანქანა ჩააყენეს ალუშებს და ასე შემდეგ. არის თვითონ თვითმმართველობის უნივერსიტეტის თვითმმართველობის სტუდენტები მოვიდნენ, რომლებმაც გამოაცხადეს, რომ მათ ავალებდნენ რომ შემოვიდნენ ჯგუფში და აქ შეგროვილ ხალხში და აქ მოატყონ პროვოკაციები, ისეთ პროვოკაციები რასაც შეიძლება მოყვეთ. ჯგუფი ან თქვათ გარკვეული საკამათება, მაგრამ ამაზე ჩვენ მიმართეთ უკვე სამხარეო პოლიციას, მიეცით ინფორმაცია, რომ ეს არ მოხდეს და მიიღონ სპეციალური ზომები. ეს გავაკეთეთ პრევენციისთვის, თუმცა ჩვენი ბიჭებიც მზად არიან იმისთვის, რომ მსგავს პროვოკაციებს არ ახდნენ და არაფერი მსგავსი არ მოხდეს. კოალიციან კოალიციის სხვა ლიდერები აქ შეკრებილები? კი, თითქმის უმრავლესობა აქ არის. აქ არის კი რა უმრავლესობა აქ ვიყავით მთელი ამ დღეების განმავლობაში, დანაწილებული ჰქონდა რაიონები და ყველა რაიონში ვმუშაობდით, როგორც კოალიციის ლიდერები, ისე საზოგადოების წარმომადგენლები, ვთქვათ. ქეთი დოლიძე, მურთაზ ხურცილავა, მომრავი ადამიანი, რომლებსაც კარგად ისწნობს ქართული საზოგადოება და კარგად ისწნობს კი არა, საფიც არიან ქართული საზოგადოებისთვის. თავადის მოლოდინი, ვთქვათ, ხო რაც ხონდა, შეგვიძლია უკვე ვთქვათ, რომ გამართულდა ქუთაისში, თუ არის კიდე რაღაც კითხვის ნიშანი? თქვენ თვითონ გადახედეთ და ნახავთ, რომ მოედანი არ მხოლოდ მოედანი, მთელი ქუჩა არის სავსე და ხალხი მოდის და მოდის, ემატება და ემატება. კარგი, დიდი მადლობა. როგორც უკვე გაიგეთ, აქცია ზუსტად 6 საათისთვის დაიწყება. დანარჩენ დეტალებს და სხვა სტუმრებთან ერთად უკვე მოგვიანებით პერიოდულად ჩაგერთვებით. მე შენდროებით დაგემშვიდობები და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ზუსტად 6 საათზე ქუთაისში აღმაშენებლის ძეგლთან დაიწყება კოალიცია ქართული ოცნების მანიფესტაცია. ძეგლთან ნელ-ნელა გროვდებიან ქართული ოცნების მხარდამჭერები, ტექნიკური სამუშაოები უკვე დასრულებულია. სცენა, საიდანაც მომიტინდეებს უნდა მიმართონ ლიდერებმა განთავსებული აღმაშენებლის ძეგლის პირდაპირ ეწოდებული ასაფეხურიანი ტიბის ძირში, სცენის ორივე მხარეს დამონტაჟებულია მონიტორები და ხმის აპარატურა. ალბათ ტექნიკური ხარვეზე ჩვენ ბოდის ვიხდით. სენას წინა მხარეს მე შეგახსენებთ, რომ დაჯავშნული შუშის საფარი დაიცავს. ამ დროისთვის აღმაშენებლის გავზირი გადაკეტილია ბალახვალის მოედნამდე. და ეს არის ერთ-ერთი კოლონა, რომელიც ამ წუთებში მიემართება ქუთაისისკენ. რამდენიმე წუთში კოლონა უკვე იქნება ქუთაისში და შეუერთდება აღმაშენებლის ძეგლთან ბალახვალის მოედანზე შეკრებილ ქართული ოცნების მხარდამჭერებს.
კადრები, რომელსაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში უყურებთ, რამდენიმე წუთის წინ გადაიღო და გადმოგვიგზავნა ჩვენმა კორესპონდენტმა ქუთაისიდან მირიან გორგოძემ. ის ახლა ქუთაისის ერთ-ერთ შესასვლელში იმყოფება და პირდაპირ სატელეფონო ხაზია მირიან გორგოძე. მირიან, საღამომშვიდობის, რა ვითარება არის ახლა ქუთაისის შესასვლელში? შემოვიდნენ თუ არა კოლონები უკვე ქალაქში? დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქუთაისის შემოსასვლელთან და კოლონები შემოვიდნენ უკვე ქალაქში. ჩვენი ინფორმაციით იყო საჩხერიდან კოლონა, იყო ჭიათურიდან, ასევე ტყიბულიდან შემოვიდა კოლონა. მე იმედია არ შევცდები და შემიძლია ტელემაყურებელს ვთქვა, რომ დაახლოებით 200-ამდე ავტომანქანა შემოვიდა, როგორც მსუბუქი, ასევე მიკროავტობუსი და ჩვენ ახლა ისევ ვიმყოფებით ქუთაისის შემოსასვლელთან. სავარაუდოდ კოლონების შემოსვლა ჩვენი ინფორმაციით ისევ გაგრძელდება ქალაქის ტერიტორიაზე და უახლოესი ცნობებით აუცილებლად შეგეხმიანებით. დიდი მადლობა, ეს იყო მირიან გორგოძე ქუთაისიდან. მე შეგახსენებთ, ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალყურს, როგორ შედის ქუთაისში კოლონა ერთ-ერთი შესასვლელიდან. მე შეგახსენებთ ასევე, რომ კოლონებს ქუთაისის კენ მოუძღვებიან კოალიცია ქართული ოცნების ლიდერები. რამდენიმე მათგანი უკვე ქუთაისში იმყოფება. ახლა თქვენ პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალყურს, როგორ შემოდიან კოლონები ქუთაისში. კოალიციის ლიდერები, უმეტესი მათგანი უკვე იმყოფება ქუთაისში, თუმცა კოალიციაში არ აკონკრეტებენ, საიდან შეუერთდება ქუთაისში დაგეგმილ აქციას ბიძინა ივანიშვილი, როგორ ჟურნალისტებს კოალიციის პრესპიკერმა განუცხადა. ამ ეტაპზე მხოლოდ იმის თქმა შეუძლია, რომ ზუსტად 6 საათზე ივანიშვილი ტრიბუნასთან იქნება და ხალხს სიტყვით მიმართავს. მე შეგახსენებთ, ეს არის ქუთაისში შესასვლელი აღმოსავლეთის მხრიდან. ქუთაისში მიემართება უწყვეტი კოლონა მანქანების და მიკროავტობუსების ქართული ოცნების მანიფესტაციაზე დასასრებად.